28 მარტიდან 6 აპრილის ჩათვლით ქალაქ ქუთაისში მაია ჩიბურდანიძის სახელობის საჭადრაკო სკოლაში სხვადასხვა სახის მოჭადრაკეთა შორის ჭადრაკში იმერეთის ჩემპიონატი გაიმართა, სადაც ტყიბულელმა მოჭადრაკებმა ორი წარმატებას მიაღწიეს. ჩემპიონატში მონაწილეობა პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებმა თამარ ფაშკურიძემ და დავით სქიფურიშვილმა მიიღეს. შეჯიბრება წრიული და შვეიცარიული სისტემით გაიმართა. 16 წლამდე მოსწავლეთა შორის თამარ ფაშკურიძემ 9 შესაძლებლობიდან 7 ქულა მოაგროვა და შესაბამისად იმერეთის ჩემპიონი დამსახურებულად გახდა. დავით სქიფურიშვილმა კი 12 წლამდე მოსწავლეთა შორის, სადაც 22 მონაწილე გამოდიოდა, 6 ქულა დააგროვა და მეორე საპრიზო ადგილი დაიკავა. 12 წლამდე მოსწავლეთა შორის მონაწილეობას ღებულობდა 10 წლის დავით სქიფურიშვილი, პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე, რომელიც 10 წლიანებში მეორე საპრიზო ადგილზე გავიდა, ხოლო 12-იანში მან მესამე საპრიზო ადგილი აიღო, 9-დან 6 ქულა აიღო, 4 მოიგო, 4 ხაიმი ერთზაა. ხოლო რაც შეეხება 16 წლიანებში, თამარ ფაშკურიძე გახდა იმერეთის ჩემპიონი, რომელიც ხაზს შესრულდა, 7 ქულა აიღო, აქედან 5 მოიგო და 4 ხაიმი. შეჯიბრებაში კარგად ემზადებოდი, მითანში 12 წლიანში ძალიან ძნელი ტურნირი იყო, წავაგე მხოლოდ 1 გავაგე და 4 ხაიმი და 4 მოიგო, მესამე საპრიზო ადგილზე და ეს არის შემთხვევის ძალიან დიდი მიღწევა. აღსანიშნავია ისიც, რომ თამარ ფაშკურიძემ ამ წარმატებით მსოფლიო კლასიფიკაციაში პირადი რეიტინგი 21 ერთეულით გაიმუჯობესა.